დავბრუნდით. პირდაპირ ეთერში ჰელადოს სევდიანი ამბავი ერთ მოქმედებად. ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის დრამატული თეატრი პრემიერაზე გიწვევთ. 8-9 ივნის ჰელადოსი ღიაცის ქვეშ. იქნება ნაჩვენები ჩვენი სტუმრები დღეს არიან პეტრე ჩარგეიშვილი სპექტაკლის რეჟისორი და მუსიკალური გამფორმებელი და ზალ გოგუაძე მსახიობი. მოგესალმებით. ბარომ ხარ ჩვენთან ერთად. Да, ратом ჰელადოსი რამ განაპირობა არჩევანის შეჩერება? კი, ამოთხრობაზე არჩევა. ილამშვიდობის თელს ბათუმს, თელს საქართველოს. მიყვარხართ ჰელადოსი ნოდარ დუმბაძე აჭარისთვის, საქართველოსთვის განუყრელია, ჩემი აზრით მეხუთე სახარება. ნოდარ დუმბაძის შემოქმედება ქართველისთვის და განსაკუთრებით მაშინ, როცა მას ძალიან აგრესიული გახდა საზოგადოება და განსაკუთრებით პატარა თაობა, ჩემთან სამწუხაროდ ეს შეინიშნება და ცდილობთ ამ ყველაფრის სასამართლოში გადაწყვეტას და მე კიდევ ფიქრობ, რომ ეს ფუნდამენტურად უნდა გამოსწორდეს და უნდა გამოასწოროთ თაობებში, ურთიერთობები უნდა დაალაგდეს. მგონია, რომ არა, ბედისგინება არ მოდის, ის არ შეიძლება, სხვანაირად უნდა გადაწყდეს. ანუ თაობებს უნდა ვასწავლოთ საუბარი ერთმანეთთან შერიგება და მეგობრობა და სწორედ ამიტომაც გადავწყვიტე ჰელადოსი აქ შეტანილი გვაქვს მაგალითები, თუმცა ამას არ ჭირდებოდა ზედმეტი დამატება ბატონ ნოდარს, მაგრამ შეტანილი ელემენტები, სადაც თაობას ვეუბნებით, რომ არ ვიჩუბოთ, თუ ვიჩუბოთ შევრიგდეთ, ვიმეგობროთ, ძმა კაცო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უყოველ შემთხვევაში შედეგს ველოდებით ისეც, რომ ბავშვები მიხვდებიან. სხვადასხვა თაობებია სწორედ ამ სპექტაკლშიც, სკოლის მოსწავლეებიც არიან მათ შორის და თქვენი პირველი შეხება არის ბათუმის თეატრთან. ანუ როგორ წარიმართა ეს თავად პროცესი? აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ სასიამოვნოდ გაოცებული ვარ ყველა მხრივ. ანუ დავიწყო თეატრის გითხრათ, აი ხელმძღვანელობიდან, დამთავრებული გაგრძელებული სკოლებიდან, მოქალაქეებიდან, თვითონ მსახიობებიდან. ყველა შემთხვევაში იყო ესეთი თავქმედა და ესეთი მობილიზება, რომ ეს არის სასიამოვნოდ გაოცება, რასაც ბევრგან ვერ შეხვდები. ანუ შევარჩიეთ პატარა ბიჭები, განსაკუთრებით სკოლებიდან, იმიტომ რომ არ დაგიმალავთ მეგობრის ანახავად მაინც მოვიდეს თეატრში. მე თვითონაც მოუნდეს, გახდეს უკეთესი, მე თვითონაც მოუნდეს დადგეს სცენაზე და ამ ყველაფერში ხელი შეგვიწყო, რა თქმა უნდა. თეატრის პროექტია, თეატრის ხელმძღვანელობამ და ჩვენმა უფროსმა მსახიობებმა დიდი სიამოვნებით დავთანხმდნენ ამ საქმეში და ერთსაც გეტყვით, რომ მამა და შვილებით განა სცენაზე გვერდიგვერდ ხარდამხარ. ეს ძალიან სასიამოვნო ფაქტია და ამას, რა თქმა უნდა, დიდი ტორტით აღვნიშნავ თავის დროზე. ანუ პეტრე, ხო, ერთი კითხვაც თუ შეიძლება შემდეგ გუგა გადავიდეთ ზალიკოზე. ერთია, როცა რეჟისორი თავის გონებაში ხარჩავს, ხო, ამას ყველაფერს ამზადებს იმისთვის, რომ შემდეგ გადაიტანოს სცენაზე. მეორეა, უკვე თავად პროცესში შეიძლება პირიქით ინტერპრეტირება მოხდეს სხვადასხვა როლისა თუ თავად სიუჟეტის. ამ შემთხვევაში ხო არ იყო ასეთი ცვლილებები? ანუ თავად თქვენი ჩანაფიქრისა და არა ნოდარ დუმბაძეს მაქვს. რა თქმა უნდა, ეს სოციალური პროცესია, ამას ვერ წავუვალთ, გამორიცხულია სხვანაირად, ვერიტყვი ამას ვაკეთებ და ეს ასე უნდა იყოს. მით უფრო რომ ჩვენ ძალიან დიდი რაღაც გარდატეხების და ხარტეხილების წინაშე არ მომშვიდით, არ მიდაამსებდიან თემაზე საუბარი, დემოუთემია, მაგრამ ჩვენ შორის იყო ბიჭი, რომელიც დაიღუპა პროცესში რეპეტიციებისა, ანუ გახსოვთ ალბათ ლაშა ჩვენი ფელიქო. ამან რაღაცა გარდატეხა, რა თქმა უნდა, მოიტანა ჩემში და რაღაცა ხაზი, რომელიც არ დარღვეულა ცხადი, უფრო გაამუქა და უფრო გაამკვეთრა და რა თქმა უნდა ამან შეიტანა. ანუ ყველა მოვლენა ცვლის შემდეგ მოვლენას, ფაქტი არეგულირებს დანარჩენ მოვლენებს და ანუ ეს არის უწყვეტი ჯაჭვი, ცოცხალი პროცესი და რა თქმა უნდა მოხდა ჩვენს სიტუაციაშიც და ბოლო დღემდე რაღაცებს ვამატებთ, რომ ჩვენ სამჯერ გაგვაჩერა პანდემიამ და თუ ისმენენ ჩვენი პატარა ბიჭები, მინდა ვუთხრა, რომ გმირები არიან, ყოჩაღები არიან, რომ გული არ აუცრუნდა და არ მოწყინდა და კიდე იგივე და გაორმაგებული ჟინით ელოდებიან. რო ის იქნება მას პრემიერა, რო ის დანიშნენ? მაგეცებული, ძალიან კარგი ბიჭები არიან და მინდა რომ მაგრა დადგნენ და დიდს ვიზეიმებთ რაში და სრაში. აუცილებლად ზალიკო, აღარ შეეშლებათ ხელი ზალიკო, ჩვენ ზოლზე გვითხარი და აი ამ
სწორედ ამ ტანდემზე არა პროფესიონალ მსახიობებთან? რაც შეეხება ჩემს როლს, ნუ მე ვარ ხრობელი, ასე ვთქვა, ჩემალო, ოღონდ უკვე ჭარმაკიასაკის, ნუ ავტორი ფაქტიურად, რომელიც იხსენებს ამ ისტორიას. ბატონმა პეტრემ აღნიშნა ეს როლი აბსოლუტურად სხვა მსახიობს უნდა ეთამაშა და ტრაგიკული მოვლენების გამო დაუკარგეთ ის ბიჭი. ზუსტად იმის პატივისცემის გამო, იმ ბავშვის პატივისცემის გამო და ზუსტად იმის გამო, რომ ეს პროცესი, რომელიც მან დაიწყო და ლამის ბოლომდე იყო მიყვანილი, არ შეჩერებულიყო, მე დავთანხმდი და შემსრულებლად და მეთამაშა ეს როლი. ეს იქნება ერთგვარი მიძღვნა იმ ბავშვისადმი და ამის მეორე ბედნიერი იმით, რომ ჩავერთე ამ პროცესში, მაქვს ამ ბავშვებთან ურთიერთობა, ბავშვებთან, რომლებთანაც აბსოლუტურად თანაბარ ზომიერად პარტნიორობ. მე ძალიან ბევრ ამას ვიღებ მათგან და ვცდილობ გავცე და ბევრი რამე შევძინო მათაც. პროცესი არის ძალიან შრომატევადი, არის ძალიან ნერვიული. ბატონმა პეტრემ ახსენა, რომ ერთი ოჯახის წარმომადგენლები დგან ამ სცენაზე და მე უფრო დავკონკრეტდები და ვიტყვი, რომ ერთი გვარი სამი წარმომადგენელი დგას სცენაზე ერთად. ეს მე მგონი თეატრალურ სამყაროში უპრეცედენტო მოვლენაა. ასე რომ სამზადისი დიდი გვაქვს, მოლოდინი დიდი გვაქვს და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ არა მარტო ამ თაობაში, რასაც ეს ბავშვები ქვია, ნებისმიერ თაობის მაყურებლისთვის ეს სპექტაკლი იქნება ძალიან მისაღები, გულთან ახლოს მისასვლელი და ძალიან დიდ სიამოვნებას სევდას, ტკივილს, სიხარულს განიცდიან, თანაზე არ გახდებიან ამ ყველაფრის. ზალიგოთ, თქვენთვის როგორც მსახიობებისთვის როგორ რამდენად კომფორტული იყო ბატონ პეტრესთან მუშაობა, რადგან ბატონ პეტრეს ვკითხეთ, მისი პირველი მუშაობა იყო ბათუმის დრამატულ თეატრში და ანუ თქვენთვის რამდენად კომფორტული იყო მასთან მუშაობა? აბსოლუტურად კომფორტული იყო. რავი, ჩემთვის მსახიობის ხელობა არის გაიგოს რეჟისორის ენა, რა ენაზე მეტყველებს და ჩვენ აბსოლუტურად ერთ ენაზე ავმეტყველდით პირველივე რეპეტიციიდან, ასე რომ სრული კომფორტი იყო ბატონ პეტრესთან მუშაობა. ამ მხრივ არანაირი დისონანსი, არანაირი უხერხულობა ჩვენ ერთმანეთთან არ შექმნია. მე ჩემს პოზიციას ვაფიქსირებ, ჩვენ ვიღებ პატრიოტიზმს. ასე რომ პროცესი ძალიან ისეთ ლამაზად, მშვიდად განვითარდა. საკმაოდ ცოტად რო გვაქვს, მაგრამ როგორც მუსიკოსი არ შემიძლია მუსიკალურ ხაზზე არ გკითხოთ, იშვიათია ასეთი მოვლენა, როცა თავად რეჟისორია და მუსიკალური გამფორმებელი რა მუსიკა ჟღერს და ამ მნიშვნელობაზე რამდენად დიდია მუსიკის როლი ამ სპექტაკლში, ამაზეც რო გითხრათ. ცენტაი, რადგან სოხუმი იმ დროს, გასაგებია 38 წელში იწოვდა თანდათან ევროპას, ვიდრე ომი დაიწყებოდა, იყო საპორტო ქალაქი და ყველაფერი, ყველა ენა, ყველა რასა ირეოდა სოხუმში. შევეცადე, არაღმერია, მაგრამ ამერიათემები ერთმანეთში, აქ არის ვანგელი, აქ არის არგენტინული ტანგოს დეტალები, აქ არის ვიოლინო, აქ არის კლასიკა. ანუ ჩვენთვის, რეჟისორებისთვის, ორი ვარიანტი: ან თემა მუშაობს ემოციაზე, ან ემოცია მუშაობს თემაზე. მაგრამ ჩვენ შევეცადეთ, ვინაიდან ბავშვების წრფელი ემოცია მოდის, როგორც გარნირი, ისე მიმეწოდებია თემა და როგორც თემაზე მემუშავ. ანუ არეული თემებია, მაგრამ იმედიმა გარში აწუხებს მაყურებელს. ანუ საიდან მოვიდა ყურში, არ გაეჩხირება, არ დაუზიანებს ემოციას, იმწავს. მგონია, რომ რაღაც ისე ემოცია და თემა გავა ჰარმონიულ თანხმობაში ეგია, ჰარმონიულად დავსი, მგონია და იმედიეს გამო, იმიტომ რომ ყოველ სპექტაკლზე ჩემთვის გამოცდაა და ჩემთვის ვიკითხები რა მოგემატა და მეც მარკნას მიპასუხოს, რომ დამაკრდა რაღაცა და მე მგონი ჯერჯერობით გემატება. დამატებებს გისურვებთ. ესე იგი 8 და 9 თარიღი ცნობილია, 8-ში და 9-ში იქნება სპექტაკლი ღიაცის ქვეშ. ამინდმა თუ გასა. თუ თქვა ამინდი ხელშეგვისლის, რა არსებობს თუ არა გეგმაბე? და სად იქნება ეს 8 ლოკაცია? ჯერჯერობით. სავარაუდოდ. თუ დაწყებამდე გაწვიმდა, ცხადია გავჩერდები. დიახ. თუ პროცესში გაგვიწვიმდა და დავაგზავნებ. მაშინ მოუხდება. სხვა რა გზავნა. მოუხდება. ბათუმული წვიმა ხელად. სიგადრის ნაგები პალტოს არის. ეს რა მიხდება? რა უნდა გავაგზავნოთ ბოლომდე?
წარმატებებს გესურვებთ. აი ხარ მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან. კიდე გვინდა და რამდენიმე კითხვა, მაგრამ სამწუხაროდ ხო აღარ გვაქვს. მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან. მადლობა თქვენო ინტერესებით და გადელო თალკურს და ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე.